16-23 ოქტომბერს ბათუმის რეფერალურ საავადმყოფოში გერმანიაში მოღვაწე ცნობილი კარდიოქირურგი ალექსანდრე ჯონი უფასო კონსულტაციებს ჩაატარებს. კარდიოქირურგი ბათუმში ერთი თვის განმავლობაში დარჩება და ოპერაციებსაც გააკეთებს. შაბათს უფასო კონსულტაციები ხულოშიც გაიმართება. ალექსანდრე ჯონი ბათუმში სამედიცინო კორპორაცია ევექსის მოწვევით ჩამოვიდა. ბატონი ალექსანდრე ბათუმის რეფერალურ საავადმყოფოში არა მარტო კარდიოქირურგიულ ოპერაციებს ატარებს, ან ღებულობს თანამონაწილეობას, აგრეთვე მონაწილეობს პაციენტების უფასო სამედიცინო გასინჯვებში. ხვალ ხუთშაბათს 16 ოქტომბერს ბათუმის რეფერალურ საავადმყოფოში 10-დან 6 საათამდე ვაწარმოებთ მოსახლეობის უფასო გასინჯვას კარდიოქირურგის მიერ. მსურველები შეიძლება ჩაეწერონ რეფერალური საავადმყოფოს მეორე სართულზე რეგისტრატურაში. ასევე ოქტომბრის განმავლობაში კიდევ ერთი მსგავსი აქცია ჩატარდება შემდეგ ხუთშაბათს. წლების განმავლობაში ვმუშაობდი ინდოეთში, ინგლისსა და გერმანიაში. 15 000-ზე მეტი კარდიოლოგიური ოპერაცია მაქვს ჩატარებული. აქ ევექსის მოწვევით ჩამოვედი. ამ კლინიკაში საუკეთესო პირობებია თანამშრომლობისთვის.